სამხედრო კომიტეტის ხდომა ოფიციალურად გაიხსნა, რომელიც უკვე მეორე დიმართება ნატოს უმაღლეს სამხედრო მაღალჩინოსნებს სიტყვით მიმართა საქართველოს თავდაცვის მინისტრმა. ლევანი ზორიამ ყურადღება თავდაცვის ტრანსფორმაციაზე გაამახვილა და აღნიშნა, რომ უწყებაში მიმდინარე რეფორმა შეერაღებულ ძალების თავდაცვის უნარიანობის ამაღლებას თანამედროვე მდგრად და ნატოსთან თავსებადი ძალების ჩამოყალიბებას მიზნად ისახავს. ლევანი ზორიას შემდეგ სხდომის მონაწილეებს სიტყვით მიმართა ნატოს სამხედრო კომიტეტის თავმჯდომარე. გენერალმა პეტრ პაველმა საქართველოს თავდაცვის უწყებაში დაწყებული რეფორმები დადებითად შეაფასა და მიესალმა ქართული მხარის მზაობას გაუმჯობესოს საკუთარი შეერაღებული ძალების თავსებადობა ნატოს ძალებთან. სიტყვით გამოსვლების შემდეგ სესია დახურულ ფორმატში გაგრძელდა, სადაც ნატოს უმაღლესმა სამხედრო წარმომადგენლებმა საქართველოსთან ერთად რეგიონში არსებული გამოწვევები განიხილეს და განსაკუთრებული ყურადღება შავი ზღვის რეგიონში უსაფრთხოების გაძლიერებაზე დაუთმეს. ჩვენ ერთობლივად მთავრობის კომისიის ფარგლებში შევიმუშავეთ წინადადებები, რომლებიც წარმოადგენთ ბრუსელში, თუ როგორი კონტრიბუცია შეუძლია საქართველოს როგორც ნატოს ყველაზე სანდო პარტნიორს რეგიონში, ასპირანტ ქვეყანას შეასრულოს შავი ზღვის უსაფრთხოების თვალსაზრისით. კერძოდ აქ საუბარია სამივე კომპონენტზე, როგორც საზღვაო, ისე საჰაერო და სახმელეთო კომპონენტზე. ჩვენ ასევე მზად ვართ ჩვენი საწვრთნელი ინფრასტრუქტურა შევთავაზოთ მეტი ინტენსივობით ნატოს წევრ ქვეყნებს, იმიტომ რომ ჩვენი უსაფრთხოება დიდწილად სწორედ იმაზეა დამოკიდებული, რომ მეტი ნატოს წვრთნები იყოს საქართველოში, ჰქონდა ძალიან კაფიო აღიარება იმ ტრანსფორმაციის პროცესის მხარდაჭერის კუთხით, რასაც ჩვენ ვახორციელებთ თავდაცვის უწყებაში. ეს იქნა ძალიან მოწონებული.